ჩვენ ხედავთ თუ როგორი შეშინებული, როგორი დაფეთებული და როგორი დაპანიკებულია ხელისუფლება. აი 26 ოქტომბრამდე რომ ჯერ კიდევ ხელისუფლება ქვიათ, ქართული ოსნება როგორი დაპანიკებულია. და გრძნობენ ისინი რომ არიან აბსოლუტურად გაკოტრებულები და გრძნობენ რომ წააგებენ არჩევნებს და გრძნობენ რომ ხელისუფლებას დაკარგავენ. და აი ამ შიშით 1000 სისულელეს და უკანონობას ჩადიან. ერთ-ერთი რასაც აი აღვირახსნილ უტიფრობას და უკანონობას ამ შიშით აკეთებენ არის ის, რომ აი ეს დაწესებულება ავლაბარში, სადაც ახლა ჩვენ ვართ, მაუწყებლობის კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისია, სადაც აფერი საქმე არ აქვს, უსაქმური ერთი დაწესებულება 20-30000 ლარი აქვს თვითონ ხელფასს არაფრის კეთებაში. მაგრამ რას აკეთებენ? ხელისუფლება მარეგულირებელ კომისიას იყენებს იმისთვის, რომ ცენზურა დააწესოს და გააუქმოს და აკრძალოს ის რეკლამა, რომელიც ჩვენი პარტიის სახელით გადის უფასო პოლიტიკურ რეკლამა. და რა რეკლამა? პირდაპირ ტელევიზიებში გაუგზავნა წერილები, გააგზავნა სასამართლოში. აი მარეგულირებელმა ცენზურის კომიტეტმა სინამდვილეში ხელისუფლების დაკვეთით გააგზავნა წერილები, რომ ეს რეკლამა არ გაუშვათო. რა რეკლამაზეა ლაპარაკი? აბა გახსენით. ჩვენ უბრალოდ ავიღეთ ბიძინა ივანიშვილის გამოსვლები და საარჩევნო დაპირებები და უბრალოდ ერთმანეთზე დავამაგრეთ და ეს გაუშვით ეს ჩვენი სიტყვა იქ არაფერი არ არის. და რა? აი ეს ქოსატყუილობა და თაღლითობა და გადაგდება. ყველაფერი რომ მოგვატყუა ბიძინა ივანიშვილმა აბსოლუტურად. აი ესენი შეგახსენეთ უბრალოდ ხალხს. 100 ქარხანა არ ოქპირდებოდა. ბენზინი განახევრდება. შუქი იქნება უფასო ელექტროენერგია, გაზი იქნება უფასო. ავაშენებთ შევქნით მილიარდიან ფონდს საქართველოს ქართული სოფლის ასაღორძინებლად, 5 მილიონი თითო სოფელს. აი ესენი შეგახსენეთ, ყველაფერში რო პირწმინდად გადაგვაგდო, ყველაფერში რო მოგვატყუა. უარესი, დღეს უკვე ღია ღალატზე არიან გადასულები, მოტყუების და გადაგდების გარდა. და ეს რეკლამა ხალხმა გაიხსენა, ყველა გაბრაზდა, ეს იგრძნეს ამათმა ხელისუფლებამ, ისაც გრძნობ, აი ძოლებში გრძნობენ, როგორ არჩევნებს აგებენ არჩევნებს და მარეგულირებელმა გადაწყვიტა აგრძალოს ეს რეკლამა. ვითომ არ გვახსოვს, რასაც პირდებოდა. და ამ რეკლამას თუ გააუქმებენ, ვითომ იმას, რა ქვია, დაგვავიწყდება, რომ ყველაფერში გადაგვაგდეს ამ 12 წლის განმავლობაში. შესაბამისად, აქაც მინდა მიმართო მარეგულირებელს სასამართლოში და ტელევიზიებში, სახელისუფლებო ტელევიზიებში. ვინც თქვენ ახევარი დარჩა ამ ხელისუფლებას, ვინც დარჩით პატრიოტი და ნორმალური მოქალაქე, ვინც სახელმწიფოებრივად აზროვნებს, ამ უკანონობას და ამ აღვირახსნილებას ნუ გააკეთეთ, იმიტომ რომ 21 საუკუნეა. ის მაინც გავახსენებ ხალხს, რასაც პირდებოდა ბიძინა ივანიშვილი. სხვადასხვა მეთოდი, ინტერნეტის ეპოქაა, მაგრამ თქვენ დაგრჩებათ ეს უკანონობა ლაქად.